ממש יכולה להתרמת. או, אני לא אמרתי. მოგესალმებით მეგობრებო. კიდევ ერთხელ გთავაზობთ კიდევ პირდაპირ ჩატვას. ეს პოინტერის ლეპე შემოვიდა რამდენიმე დღის წინ ჩვენთან ქალაქ როსტოვიდან. პატრონებმა გთხოვეს დახმარება. ტრამირებული იყო და ქონდა ხრისულის მოტეხილობა. ჩვენ რა თქმა უნდა დავთანხმდით დახმარებაზე. ესე იგი ოპერაციამდელი პერიოდის პუნალობა, ანუ რენტგენი და ტრანსპორტირების ხარჯები დიანა ბატონმა თამაზმა აიღო. თავის თავზე, ხოლო რაც შეეხება ოპერაციას, ნახევარს ბატონი თამაზი იხდის ოპერაციის საფასურს, ნახევარს კი თავის ბატონი გადაიხდის. ხოლო რაც შეეხება ოპერაციას, იყო ძალიან რთული მოტეხილობა, სიგძეზე იყო ძვარი ჩამცხრეული, ჩავშვით ეგრეთ წოდებული სპეციირკინა. რაც მოგცემს ფადინა კარგ შედეგს და ერთვეში შეხორცდება ყველა ვარიანტში, აქ უბრალოდ იყო ასევე დაზიანებული ძარღვები, ნერვები, მოხდა ამ ნერვების გადაბმაც, მაგრამ არის საშიშროება, რომ მოხდეს რთულად ეხის აღდგენა და შეიძლება წინაკიდურით იკოჭლოს. შეიძლება, თუმცა ყველაფერს ვიზავთ, რომ ესე არ მოხდეს. ეხლა მიყავთ ბატონებს სახლში, სახლში ეყოლებათ, სახლის პირობებში უფრო კარგი იქნება მისი რეაბილიტაცია და ერთვეში მოიყვანებენ და ისევ მერე ამოუღებენ იმ რკინას და ნახოთ რა შედეგი გვექნება. ისო გამოვიდა ახლა უკვე ნარკოზიდან და გავატანთ თავის ოჯახში წაიყვანებენ პოინტერს. როგორც ვუყურებთ, ერთვეში ამოიღება ირკინას და შეძლებს ისევ სირბილს ავარაულოთ. თუ არა, ყველა ვარიანტში ამით არ დაიყვება და სამფეხზე რა თქმა უნდა გააგრძელებს ცხოვრების ბოლომდე. კოჭლობით, მაგრამ არის. მაგრამ ჩვენ ვეცდებით, რომ არც იკოჭლოს, ამიტომ გამოკეთეთ ოპერაცია. მე ამით აღმშვიდობებით, ნახვამდის მომავალ პირდაპირ ჩართვამდე.